ეთერში ახალი ერთზე ცხინვალის რეგიონის მიმდებარე დორის რაიონის სოფლებში სიმშვიდეა. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ადმინისტრაციულ საზღვართან მდებარე სოფელ ახალუბანში იმყოფებოდა, საიდანაც რამდენიმე ასეულ მეტრში რუსი სამხედროების საგუშაგოა. სოფელში სიმშვიდეა და როგორც ადგილობრივები აცხადებენ, მათ შესაძლო დაძაბულობის შესახებ არც გაფრთხილება მიუღიათ. სოფლის მოსახლეობას ასევე არ შეუნიშნავს ადმინისტრაციულ საზღვართან რუსული ტექნიკის გადაადგილების გაარტიურება და მათი თქმით ამ ტერიტორიაზე მხოლოდ რძის მშენებლობა გრძელდება. ინფორმაცია ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციულ საზღვართან რუსული სამხედრო ტექნიკის ჩაყენებისა და ქართულ სოფლებისთვის დაფრთხილების მიცემის შესახებ გუშინ გავრცელდა. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია ცხინვალიდან ქალებისა და ბავშვების ევაკუაციის შესახებ. ჩვენამდე ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია რა ყოფილა? არც გაფრთხილება არ ყოფილა. არაფერი არ ყოფილა. სიტუაცია დაიძაბა. ტექნიკა არა ჩა, აი მანდ აი აქედან დადექი და სამუშაოები ჩასაცა იქნებოდით, იქიდან გამოჩდებოდა რომ ვა ტექნიკა რომ უშოზე სვაის მიერა გასაკეთებენ. გასაკეთებენ. გზასო რა, სხვა რა, აქედან ხო ჩანს ისე. ხსარო გადაყავთ.